Лейбористул партии са президенту кандидат Матхез Батумши амопчевлептен шехотра камарта из Батумис Централур базарши да акусат курши да сакмы булевшекта. Чалуа Нателашвилма саарчевну программа Тхез ве Батумис отстами сама сколис мимдебаре территория зе арсе були вазробис танепшум лексац гаацно. Партиз лидерма мат арчевнепшу муноцеле обисакен моуц одада миси президента дарчевишем тхуеваши укатеси кхотны шенебис пиро бадато. Чалуа Нателашвилис ганцхадебит мис приоритет срусеттан да ахлоуба да джандацу системы срулкопа цармуадгенс. Манасеве дадо пиробаром გამარჯვების შემთხვევაში მოვაჭრეების ათვისალურო აპარატების სისტემას გააუქმებს. 23 სკოლის მიმდებარე ბაზრობაზე დასაქმებულების თქმით კი შალვა ნათელაშვილი მათთან მხოლოდ ხელის ჩამორთმევით შემოიფარგლა. გამოიარა ჩამოგვარცვა ხელი როგორ ბრძანდებითო, კარგ მომავალს გისურვებთო, კარგ თავრობა დამდგარ იყოს და კარგად ასე მეტი არაფერი არ ისწრებს. საარჩევნო პროგრამა არ გაგაცნობთ? საარჩევნო პროგრამა არა, ახლა ქუჩაში ხარ გაგვიხსნიდა. Არა, არაფერი არ უხსენებია მაგენი. არა, პროსტო გვიცხარო, კარგი იმას გისურვებთო არჩევნებზე მომბრძანდით ყველანი მიეცითო ხმაო. დღეს შევხვდი 10000 ბათუმელს, არა ოფიციალურად დარბაზში, არა სპეციალურად მოყვანილი დამკვირვებისა და მედროშეების თანხლებით, არამედ პირდაპირ სამუშაო ადგილზე, ბაზრებში, მაღაზიებში, ქუჩებში და აღუქვი. რომ არასოდეს ჩემს ხარდაჭერას ისინი არინანებენ და ჩვენ ერთად შევქმნით ერთიან აყვავებულ გამთლიანებულ საქართველოს. ჩემი პრიორიტეტებია რუსეთთან უვიზო რეჟიმი, უცხოელებზე მიწის გაყიდვის აკრძალვა, ჯანმრთელობის დაცვა ოპერაციების ჩათვლით უფასო და განათლება უმაღლესი ჩათვლით უფასო. ამაზე დიდი პრიორიტეტი არ შეიძლება არსებობდეს დღეს საქართველოში და ამის გარდა ბაზრებიდან მოსპობ საკასო აპარატებს. ვიცნობ ბატონ ჟალვანადა, ყველაფერს ლაპარაკობს რეალურს და სამართლიანად და მომწონს. მე ხმას ახლა იქ ჩემი საიდუმლო არ ვის, მაგას ვერ ვიტყვი, მაგრამ უბრალოდ ლაპარაკობ სიმართლეს და აი ამაზე მომწონს.